მშვიდობისად ეს მთავარი სიახლეებით წარმოგიდგენ საინფორმაციო გამოშვება კურსორ სტუდიაში საფა კორტავა მუშაობს. Უკვე რამდენიმე დღეა ფოთში რეკავას ქუჩაზე მოძრავი გაზ გასამართი სადგური დგას. მიმდებარე ტერიტორიაზე მცხოვრები მოსახლეობა ამასთან დაკავშირებით პრეტენზიებს გამოთქვამს. ყსმათ ჩვენი გადამღები ჯგუფი შეხვდა. Ფოთში რეკავას ქუჩაზე მცხოვრები მოსახლეობა დახმარებას ითხოვს. Რამდენიმე დღეა ამ ქუჩაზე ავტო სადგურის წინ მოძრავი გაზ გასამართი სადგური დგას. Მოსახლეობა ამბობს, რომ მოსაფრთხოების ნორმები დაცული არ არის და ისინი შიშობენ, რომ მათ ჯანმრთელობას საფრთხე ექმნება. კურსორთან საუბარში დღეს მოქალაქეებმა განაცხადეს, რომ მათი მოთხოვნაა გაზ გასამართი სადგური ქალაქიდან მოშორებით გადაიტანონ. არანაირი უსაფრთხოება არ არის დაცული, თქვენ ხედავთ, როგორ ღიად არის ეს ყველაფერი. ვინაიდან საშიშროებას იწვევს მოსახლეობაში, კეთილი ინებონდა სადღაც ქალაქის თავში ან ბოლოში ან რაიმე ტბის ან დინარის მიმდებარე ტერიტორიაზე კეთილინებოდნა განალაგონ აი ეს გაზგასამართი სადგური. ღამე რამდენჯერ ჩართავენ გუგუნებს რაღაც სასწაულად და მთელი ღამე ძილი არა გვაქვს, ბავშვებს ვერ უშვებთ უსაფრთხოების საშუალება, უსაფრთხოება დაცული არ არის. ბავშვები ხო უნდა იყოს დაცული რაღაცნაირად, გვეშინია რა არის, ვინ არის, ვინ არიან, ვერაფერი ვერ გავიგეთ. ყოველდღე იცლება, გადის ერთი მანქანა, შემოდის ყოველდილი დატვირთული მეორე მანქანა. ხმაური გვაწუხებს, სუნი გვაწუხებს, საღამოს უკვე სუნიცა არა არისო, სუნიო, მაგრამ არის სუნი გვაწუხებს. მაგარ შიშით გვაქვს, ნოდის აფეთქდება, არ ვიცი, და თბილისში აფეთქდება, კიდახამ ნახევარი უბანი დაიწვა. არ ვიცი, ამის საშიშროება ჩვენც გვაქვს. რა მოხდება ჩვენც არ ვიცი და დაგვადგით რაღაცა თავი და გიშველეთ რაღაცა. გაზ გასამართ სადგურზე მისულ ჩვენს გადამღები ჯგუფს დღეს განუმარტეს, რომ ტერიტორია შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება ველაჯიოს საკუთრება და აღნიშნული კომპანიისგან მათ ნებართვა აღებული აქვთ. გაზ გასამართი სადგური შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება პრომეთე გაზ ეკუთვნის. ფირმის წარმომადგენელმა დღეს სატელევიზიო ინტერვიუზე უარი განაცხადა. პირად საუბარში კი აღნიშნა, რომ უსაფრთხოების ნორმები მათ დაცული აქვთ და მოსახლეობას არანაირი პანიკის საფუძველი არ აქვს. მათივე ინფორმაციით ისინი ქალაქში სამი თვის განმავლობაში დარჩებიან და ტერიტორიას მოაწესრიგებენ. ფირმის თანამშრომლებმა დღეს ნებართვის დოკუმენტი წარმოგვიდგინა. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენელი არჩილ მელიქიაკი ამბობს, რომ მუნიციპალიტეტი მოსახლეობის მიერ დაწერილ განცხადებას განიხილავს და საკითხს დეტალურად შეისწავლის. პრომეთე გაზისგან ქალაქის კანცელარიაში შემოვიდა წერილი. ეს წერილი დაეწერა არქიტექტურის სამსახურს. ამ საკითხთან დაკავშირებით მიდის ახლა შესწავლა ამ საკითხის. არსებობს კანონით რეგულაცია 2014 წლის 15 იანვრის ნომერ 63 დადგენილება, სადაც რეგულირდება მოძრავი გაზგასამართი სადგურების ასე ვთქვათ რეგულაციები და ეს საკითხი საჭიროებს შესწავლა ზოგადად. სამსახური გააკეთებს აი ამასთან დაკავშირებით ყველანაირ მოკვლევას ჩაატარებს, ასევე პრომეთე გაზ ალბათ მოსთხოვს იმ ლიცენზიებს აუცილებელს, რაც ჭირდება, რაც აი ამ კანონთან დადგენილების მე-15 მუხლის მიხედვით არის გათვალისწინებული. თუ რაღაცა ნორმა იქნება დარღვეული, რაც კანონმდებლობით არის გათვალისწინებული, შესაბამისად, რა თქმა უნდა, არ გაეცემათ მუშაობის ნებართვა. მოსახლეობა იმედოვნებს, რომ ადგილობრივი მუნიციპალიტეტი მათ პრეტენზიებს გაითვალისწინებს და საკითხი დროულად დაინტერესდება. ახლა კი ამინდი, დღეს ფოთში ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა პლუს 17 გრადუსი დაფიქსირდა. ნალექიანი ამინდი იყო, რომელიც დღეს ღამითაც შენარჩუნდება. ჰიდროგრაფიული სამსახურის ინფორმაციით ხვალ ფოთში დღის პირველ ნახევარში იწვიმებს, მეორე ნახევარში კი გამოიდარებს. სინოპტიკოსების პროგნოზით უნალეკო ამინდი ზეგაც შენარჩუნდება. ხვალცივი მასები გადაინაცვლებს აღმოსავლეთისაკენ და იქროლებს აღმოსავლეთის ქარი 7-12 მეტრი წამში. ტემპერატურა აიწევს 16-18 გრადუსამდე, ღამით 11-13 გრადუსია მოსალოდნელი, 27-ში ასევე უნალექო ამინდია მოსალოდნელი, იქროლებს აღმოსავლეთის ქარი 9-14 მეტრი წამში. ტემპერატურა აიწევს 24-26 გრადუსამდე, ღამით იქნება 15-17 გრადუსი.
Ახლოკი წარმოგიდგენთ რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის მიერ მომზადებულ სიუჟეტებს. კახეთში რთველი გრძელდება. გრძელი რიგებია ღვინის ქარხნებთანაც. ადგილობრივი მევენახეები ტექნიკური და სხვა სახის პრობლემების მოგვარებას ითხოვენ და აცხადებენ, რომ გასულ წლებში ყურძნის ჩაბარების პროცესი უფრო ორგანიზებულად მიმდინარეობდა. ნახეთ ჩვენი პარტნიორი გურჯაანის ტელევიზიის მიერ მომზადებული სიუჟეტი. Უკვე რამდენიმე დღეა თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ სანიორის ღვინის საწარმოში ყურძნის ჩასაბარებლად მისული სატვირთო მანქანების გრძელი რიგი დგას. უკმაყოფილო გლეხები რთველ 2014-ს არაორგანიზებულს უწოდებენ. მევენახეების თქმით, მათ კითხვაზე, თუ რატომ მიმდინარეობს პროცესი შეფერხებით, ღვინის საწარმოში სხვადასხვა შინაარსის პასუხები აქვთ. ისინი ყურძნის ჩაბარების პროცესის გაჭიანურების მიზეზად ხან ტექნიკურ პრობლემებს, ხან კი შესვენების დროს ასახელებენ, რომელიც ხშირად რამდენიმე საათის განმავლობაში გრძელდება. ორი დღეა, რომ ორი დღე გვიწევს აქ დგომა. ხო, შარშან იყო კარგი მდგომარეობა, რომ მოვიდოდით და ჩავდგებოდით რიგში, ესე 2-3 საათი, 4 საათი ვიდგმებოდით და მალვე უკმივდიოდით. ქაოსი მოდის ახლა, რა თქმა უნდა, ახლა ის მეღვინეა თუ ის ღვინის ქარხნის დირექტორია, ის თუ ზემოდან არ მისცეს ბრძანება, ის თავის სიტყვამ არ მიიღებს და თავის სიტყვა გადასწყვეტს ამ საქმეს, იქ თვითონ პარლამენტის წყვეტას ამ საქმეს. არა მის მუშობა ნორმალურად არ მეც. დილიდან დაწყებული პერიოდი უნდა გავაკეთოთ. პერიოდი 6 საათი არ გამიგია გაგექება. ეგეც მუშობა არ მინახნია ახლა. მეორე დღეა. სხვა ადამიანისგან ამ გადმოტანილი გამიჩენებია პირველ საათზე ყოფილიყარ დღისით. ის ღამე გამიჩენებია და მეორე დღეს წასულა პირველ საათზე ორი დაწყებული. აი ეგეთი ძნელი საქმეები არ არის ნორმალურად. ვერა მუშაობ ქარხანა ნორმალურად. მოსახლეობა ყურძნის ჩაბარების მიმდინარეობის პროცესში არსებულ სხვა პრობლემებზე საუბრობს. მევენახეები ამბობენ, რომ ღვინის ქარხნების მეპატრონეები რიგის მიუხედავად ყურძენს ეგრეთ წოდებული ნაცნობობით იღებენ. აღნიშნული ფაქტისგან წარმოქმნილ კონფლიქტს ჩვენ შევეწარით. არა, უბრალოდ რიგი თუ შეიძლება. რიგი კი ღამე გავათენეთ და წავიდეთ შეხანდეთ განაცხადებები ახავა. კი გავათენეთ, დღეს სახლებში ჩვენ კიდე მანქანებს გავათენეთ. რა როგორ არის წინაფარეული ღვინის საწარმო მარნისკარის დამფუძნებელი მევენახეების პრეტენზიებს პასუხობს და აცხადებს, რომ ქარხანაში პრობლემები არ არსებობს. მამკა გვალია ყურძნის სავსე სატვირთო ავტომობილების რიგებს ბუნებრივ პროცესს უწოდებს. მისივე თქმით, მოსავლის მიღება წესების დაცვით ხდება. გაუგებრობა კი, რომელიც გლეხების თქმით არც თუ ისე იშვიათად ხდება, მევენახეებისგან წარმოიქმნება. შედა პრობლემები არ არსებობს, ქარხანა მუშაობს 24 საათის განმავლობაში, რიგები არის ბუნებრივი процессы, именно რომ იც იკრიფება ერთდროულად ფართობები და ქარხანას აქვს თავისი შესაძლებლობა საათში რაღაც გარკვეული რაოდენობის გამტარიანობა. ბუნებრივია процессы მიდის უწყვეტად, აქედან გამომდინარე რიგიც იწყობა ნელ-ნელა. უბრალოდ თვითონ ცდილობენ ურიგოთ შემოსვლას და თვითონ ვქმნიან არც თუ ისე ხშირად, მაგრამ აი ამ გაუგებრობას. გურჯაანის რთველი 2014-ის საკოორდინაციო შტაბში უკმაყოფილო გლეხების პრეტენზიებს უსაფუძვლოს უწოდებენ. ლევან დავითაშვილის თქმით, მევენახეები მათ მიერ შედგენილ გრაფიკს და განაწესს არ ემორჩილებიან. შტაბის ხელმძღვანელის განცხადებით, ღვინის საწარმოებთან რიგები სწორედ ადგილობრივი მოსახლეობის დაუმორჩილებლობის გამო წარმოიქმნება. ამ კოორდინაციის გეგმა გვაქვს და ეს მიწოდებული გვაქვს ადგილობრივ ხელისუფლებასთან, მაგრამ მე მინდა მოგახსენოთ, თუ სადმე რიგია ეგნიშნავს, რომ არის თვითნებური დაუმორჩილებლობა ჩვენს გეგმასთან შემიმართებაში და როდესაც სადმე რიგია და შეფერხება, ეს იმის გამოა, რომ თვითონ ჩამბარებლები, მევენახეები, მე ვფიქრობ, რომ ყველა მოგლეხი გულწრფელი რო იყოს, თვითონ შეგვიძლია დაგვეთანხმოს, რომ ისინი არ ემორჩილებიან იმ გრაფიკს და განაწესს, რომელსაც შეუგნებით. 1 სექტემბრიდან ასოცირების ხელშეკრულების 80%-ია მოქმედდა, რომელიც ქართული პროდუქციის დიდ ნაწილს 28 სახეობის პროდუქტის გარდა ევროკავშირში შეტანისას საბაჟო ტარიფის განათავისუფლებს. მათ შორის არის ღვინოც. რა პერსპექტივები აქვს ქართულ ღვინოს ევროპულ ბაზარზე და რა მოლოდინები აქვს საწარმოების ხელმძღვანელებს? ეს კიდე ერთი ნაბიჯი იქნება მევენახეობა მეღვინეობისთვის ხელშეწყობის მიმართულებით. რა თქმა უნდა, როდესაც ისეთ მნიშვნელოვან ბაზარზე, როგორიც არის ევროპის ბაზარი, ქართული ღვინო უფრო მეტად გააღწევს. დღეისათვის ჩვენ და სხვა კომპანიებიც მუშაობთ ევროპის ბაზარზე, თუმცა ძალიან მოგრძალებული რაოდენობები არის რეალიზებული. ვფიქრობ, რომ ეს მოგრძალებული რაოდენობები უფრო დიდ მასშტაბებში გადავა და ძალიან წააღდგება ქართული მეღვინეობა მევენახეობას.
Rádko on tak lehce tu mám kdyby ani chleba, rád Rusy ty z bazaře, z Evropy z bazaře, rád jsme ty bazaře bych nebo. Nebo co to pasuje, by co to amagaldes, jak mu to nárok dechce. Sáje to dělají zde, ve na chvíli dělají, chalchy dají interes debaru. Sáda, že mu se valu metí kneba, metí ve na chvíli gašen deba. Tu sáde mi to je bulia, subola, i když si má dělají lepší, víc tu sáde mohuchnavě, mohuchnos. Kurdjani srtveli orientas tohmeti sa koordinacijo štabis informacijit. Rtveli orientas tohmeti u precedentua. Mati vegan martebit amžamat otchmet da ertieta sit ona urdzeni uko miribulia. Bolo 15 წლის განმავლობაში საქართველოში ქარიშხლის მეწყერისა და ღვარწოფის 8127 შემთხვევაა დაფიქსირებული. Აცხადებს გია გაჩეჩილაძე და აღნიშნავს გლობალური დათბობით ხსნის. მწვანეთა პარტიის ლიდერი ამბობს, რომ სტიქიურმა მოვლენებმა საქართველოს 2 მილიარდ დოლარზე მეტი ზარალი მიაყენა. გაჩეჩილაძემ კლიმატის ცვლილებების შესახებ გაიროს მიმდინარე სამიტით შეაფასა და აღნიშნა, რომ იქ მიღებული გადაწყვეტილებები კაცობრიობისთვის უმნიშვნელოვანესი იქნება. კლიმატის ცვლილებების სამიტი 23 სექტემბერს გაიხსნა. კონცეფციის მიზანი ყოვლის მომცველი შეთანხმების გაფორმება, რომელიც დედამიწაზე კლიმატის ცვლილებების შეჩერებას შეუწყობს ხელს. სამიტზე სიტყვით ირაკლი ღარიბაშვილიც გამოვიდა. პრემიერმა აღნიშნა, რომ საქართველოს მთავრობა მზადა კლიმატურ ცვლილებებთან დაკავშირებული საფრთხეების წინააღმდეგ საკუთარი წვლილი შეიტანოს. Da veršia čeres globaluri datvoba dedamicaze katastrofari kajta uvali. Ez ert-erti is imis sakitxi ari iarsebebs tu ora katsobrioba momavalshi. Amitom ais dghevandebi samiti da gushindebi shekhvedrebi romelits Nyu-Yorkshi xteba ai am klimatis samitze umnishnelovanesia tu mokhexta ik shetanxmeba. Та დაითანხმეს ის მსხვილი ქვეყნები, როგორც არის შეერთებული შტატები, რუსეთი და ჩინეთი, რომელიც ძირითადად ასე თქვა დამბიძურებელი არიან ატმოსფეროს სწორედ ამ სტატიკური გაზებით, რომლის შედეგადაც არის გამოწვეული ეს გლობალური დათბობა, მაინც შესაძლებელია, რომ კაცობრიობა გადარჩეს. რანტები, რომელიც ამოვიდა ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების 80%, რომელიც ღრმა და ყოვლისმომცველი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმებასაც მოიცავს, უკვე ამოქმედებულია. ეს განცხადება არჩილ ყარაულაშვილმა ასოცირების შეთანხმების უკვე ძალაში შესულ პუნქტებზე საუბრისას გააკეთა. მისი განცხადებით ასევე ამოქმედებულია პოლიტიკური თანამშრომლობის ნაწილიც, რომელიც ევროკავშირის მხრიდან საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის მხარდაჭერას გულისხმობს. ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულება საქართველოს მთავარი პრიორიტეტია, აღნიშნავს ყარაულაშვილი და აქვე განმარტავს, რომ დიდი პასუხისმგებლობა სასამართლო ხელისუფლებასაც ეკისრება. ევროპულ სტანდარტებთან დასაახლებლად კი აუცილებელია შესაბამისი რეფორმები გადარდეს. 1 სექტემბრიდან პრაქტიკულად ხელშეკრულების 80% მისი ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილებით შესულია ძალაში. მართლა ამოქმედებულია ძალიან მნიშვნელოვანი პუნქტები, ხელშეკრულების მნიშვნელოვანი თავები. ამოქმედებულია თავი, რომელიც ეხება პოლიტიკურ თანამშრომლობას. აღნიშნული თავი მოიცავს ძალიან მნიშვნელოვან მომენტებს, ისეთ მნიშვნელოვან მომენტებს, როგორც არის ევროკავშირის მხრიდან საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის მხარდაჭერა, ევროკავშირის მხარდაჭერა, კონფლიქტების მშვიდობიანი. ეს იყო ჩამსხალთ არსებული ბოლო ინფორმაცია დღეისათვის. მე ხვალამდე გემშვიდობებით, მშვიდობიან ღამეს გისურვებთ ნახვამდის.